მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის მთავარი თემა, რომელსაც სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობ. გადაცემა ნაწილია სამოქალაქო კამპანიისა, რომელიც ემსახურება საქართველოში სამოქალაქო საზოგადოების გაძლიერებას, გაზეთ კი სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრებას, საზოგადოებრივი ორგანიზაციების საქმიანობის პოპულარიზაციასა და სამოქალაქო აქტივიზმის ხელშეწყობას. პროექტს, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონრად ადენაურის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმები, მძღოლები, ექთნები, მოკლედ გუნდი, რომელიც 24 საათის განმავლობაში ზრუნავენ იმისთვის, რომ თითოეული თქვენთაგანი ჯანმრთელობა იყოს დაცული. ესენი არიან ადამიანები, რომელთა როლი ჯანდაცვის სისტემაში ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან კარგად იცით, რომ თებერვლიდან მოყოლებული ვებზით ვირუს, რომელიც არის გადამდები და რითიც შოს ქვეყანაში 60 ადამიანი გარდაიცვალა. ამ დროს არიან ადამიანები, რომლებიც ყველაზე საშიში ვირუსის წინააღმდეგგანან პირველები, აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ჩვენ ყველა ძალიან მალე ცხოვრების ჩვეულებს დავუბრუნდეთ. მოკლედ, ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, ვისარგებლებ ახლა ამ ჩემი ეთერით და თითოეულ ექიმს, ჯანდაცვის სფეროს თითოეულ წარმომადგენელს და სასწრაფო სამედიცინო ექსპერტის თითოეულ წევრს გადავხდი მადლობას გაწეული შრომისთვის. საღამო მშვიდობის. უყურებში და ქართლის რეგიონის მთავარს მე ჟურნალისტი შოტიკო სადახაშვილი ვარ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ეთლის გორის ფილიალის მენეჯერი, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ, რამდენად დაცულია სასწრაფო დახმარების ჯგუფების უსაფრთხოება და ყველა იმ საკითხზე, რომელიც თქვენთვის მნიშვნელოვანია. საღამო მშვიდობის, ბატონო თემო, მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საღამო მშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველად ვარ თქვენ სტუდიაში და ძალიან მომწონს. დიდი მადლობა. ბატონო თემო, პირველ რიგში მადლობა, რა თქმა უნდა, რომ მიიღებ გადაცემაში მონაწილეობას. თავდაპირველად მინდა გკითხოთ, გაზრდილია თუ არა კორონავირუსის ფონზე თქვენს სამსახურში გამოძახებების რიცხვი და ძირითადად რა სახის დახმარება ესაჭიროებათ მოქალაქეებს? სასწრაფო დახმარების გორის სასწრაფო დახმარების ცენტრი სრული მობილიზებით და მზად არის კორონავირუსის, უფრო სწორედ COVID-19-ის წინააღმდეგ საბრძოლველად. რაც შეეხება გამოძახებათა რიცხვის ზრდას, მე მინდა მოგახსენოთ, რომ თავიდან პირველად იყო მზარდა, როდესაც დაიწყო ეს შემოგვიტია კორონავირუსმა. შემდეგ შეჩერდა ეს ყველაფერი და იყო ძალიან ნაკლები გამოძახებები და ეხლა ამ ბოლო დროს იძალა და ცოტა, რომ გითხრათ სიმართლე, მომატებულია საგრძნობლად. რაც შეეხება თვითონ ამ მედპერსონალის მზადყოფნას, გამოძახებების, ასე ვთქვათ, მასაც ვისაუბროთ, ანუ ყველაზე მეტი გამოძახება, რასაც ნაკაშირებით მომარჩენებზეც ვისაუბროთ, ყველაზე ხშირად ამ გამოძახებები გაქვთ ხოლმე? დიახ, სხვადასხვა მოსახლეობა უკვე გათვითცნობიერებული, აქამდე ცოტა გვიჭირდა ურთიერთობა მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მალავდა კიდეს, თუ კი ჰქონდა ტემპერატურა, ჰქონდა წინააღმდეგობაც კი, რომ გაგვეზომა ტემპერატურა და იყო ხოლმე ძალიან ხშირად პატარა კონფრონტაციებიც, მაგრამ ამ ბოლო დროს ეს თვითონ მოსახლეობის, ეს ალბათ სამედიცინო ამ შიშით ხდება ეს, თუ დონე მაიწია ამ ურთიერთობის და თვითონ ვირუსთან დაკავშირებით და ძირითადად გვიძახებენ, როდესაც ტემპერატურა და
სხვაშორის გამოძახებათ რიცხვის კი მოიმატა, მაგრამ სამაგერთ აი პროფილაქტიკიდან გამომდინარე ყავფილი არის მოსახლეობა აი ამ ჩვენი ამ ხშირად ამ ჩვენი ამ სერვისით, ასე რომ ვთქვა. დიახ, ბატონო თემო, ეხლა რამდენად გაქვთ ინფორმაცია? არ ვიცი, დაახლოებით რამდენი შეტყობინება არის შემოსული თუ თუ ითვლით ხოლმე ამას, ან თუ გაქვთ ეხლა ამ ინფორმაცია თქვენთან ტემპერატურასთან დაკავშირებით. ეხლა მე არ მინდა რომ შევცდეთ და ზუსტ რიცხვს ვერ მოგატოვებთ, მაგრამ ეხლა მაგალითად მარტივად გეტყვით, რომ ეხლა დილიდან ვიდრე აი ამ დრომდე 4 დადასტურებული კორონავირუსის შემთხვევა გადავიყვანეთ შესაბამის კლინიკაში. და ეხლა რაც ეხება ეს ტემპერატურა, ესე იგი აი გამოძახებათა რიცხვიდან გამომდინარე უმეტესობა არ არის ტემპერატურა, მაგრამ მაინც გვეძახის, ან თუნდაც ან პატარა ხველა აქვს, ან თითქოს სისუსტეს გრძნობს და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველას აქვს კორონა. აი თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ხშირი არის ტემპერატურით ადამიანების მომართვიანობა თქვენთან. იმ შემთხვევაში თუ მოქალაქე რეკავს 112-ში კორონავირუსისთვის დამახასიათებელ სიმპტომებს აღწევს და ითხოვს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფის ადგილზე მისვლას, რომ განუმარტო და ამ შემთხვევაში რა ხდება? თქვენი ჯგუფები პირდაპირ გადიან ადგილზე თუ ხდება სატელეფონო გასაუბრება და ამის შემდეგ ხდება უკვე ჯგუფების დაუშვათ გაგზავნა შემა ადგილზე პაციენტთან? ა სხვადასხვაშორის თუ კი დაუშვათ, ეს უკვე მითან ცენტრიდან ხდება ჩვენთან ამ გამოძახების გადმოცემა და პარალელურად ერთვება ეპიდემიოლოგები ხოლმე. და თუ ტელეფონით ესაუბრება ეპიდემიოლოგი, ჩვენ აუტყობთან ადგილზე მისვლამდე არანაირი გასაუბრების საშუალება არ გვაქვს, იმდენად რამდენადაც ეს არის პრიორიტეტი უფრო ალბათ ეპიდემიოლოგების. მე ვამბობ გასაუბრებას ტელეფონით, მაგრამ დანარჩენი ჩვენ ადგილზე რომ მივალთ, ეს უკვე ის დანარჩენი ჩვენაც გვეულება იმას ვაკეთებთ. თქვენ იმ შემთხვევაში თუ გაისაუბრა პირობითად ვამბობ ეპიდემიოლოგს და მან არჩა თვალა საჭიროთ, რომ მას აღენიშნება დაუშვათ COVID-19-ისთვის სხვა დამახასიათებელი ნიშნები, ამ შემთხვევაში თქვენ აგზავნით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფს? ამ შემთხვევაში ალბათ ის ეპიდემიოლოგი გადაამისამართებს უბნის ექიმთან. ოჯახის ექიმთან და შემდეგ ხდება უკვე მასთან გასაუბრება და გაირკვევა. ჩვენ გავდივართ იმ შემთხვევაში, თუ კი პატარა სუ პატარა ეჭვიც კი თუ არის, იმ შემთხვევაში ჩვენ უკვე გავდივართ და აღვლაპარაკობ იმაზე, თუ კი დადასტურებულია. წერა თქვენ ახსენეთ, რომ აი დილიდან მოყოლებული დღემდე ამ დრომდე უпроსორად თქვენ გადაიყვანეთ დაახლოებით 4 COVID ინფიცირებული სავარაუდოდ სამხედრო ჰოსპიტალში, სადაც მკურნალობენ COVID ადებითი პაციენტები. როგორ ხდება მათი სამედიცინო დაწესებულებაში გადაყვანა? პროტოკოლი რომ გვითხრათ, როგორი არის ამ შემთხვევაში? როდესაც შემოდის გამოძახება, ჩვენი ეკიპაჟი გადის ეკიპირებით. ეკიპირება რას ნიშნავს ახლა? უბრალოდ რა შედის ეკიპირებაში? შედის ცედონის ბიოლოგიური უსაფრთხოების დასაცმელი, შედის სათვალეები, ეს სპეციალიზირებული, ასევე ნიღაბი, ხელთათმანი და ბახილი. ეს სამივე, ესე იგი მძღოლს, ექიმს, ექთანს. და ეს არის უკვე თუნდაც არ იყოს დადასტურებული კორონავირუსი, როდესაც ტემპერატურა და გვეძახიან, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ აი ამ ეკიპირების ფორმით მივიდეთ. ეს არის პროტოკოლი. ის დანარჩენი ჩვენ რომ მივდივართ, იქ ხდება ტემპერატურის ხელმეორედ გაზომვა და თუ კი როგორც იქნება იმის მიხედვით, ვახდეთ მერე ტრანსპორტირებას, ანუ იმას ჰოსპიტალიზაციას. და ეს უკვე არის მერე როგორ არის, იცით? აი თუ კი დაუშვათ არის აი ეჭვითაც კი თუ არის, უკვე მიყვავს სპეციალიზირებულ უბრალოდ შესაბამის კლინიკაში. ანუ ამ შემთხვევაში ალბათ ჰოსპიტალში. თქვენ ახსენეთ, რომ თქვენ ვალდებულები ხართ იმ შემთხვევაში, თუ დაუშვათ პაციენტს დაუფიქსირდება ტემპერატურა, ან ბუნებრივია გიწევთ COVID ინფიცირებულის გადაყვანა, სამედიცინო პერსონალი უნდა აღიჭუროს შესაბამისი სპეცეკიპირებით. რამდენად გააჩნია რესურსი თქვენ სამსახურს ამ ეტაპზე, რომ სრულად უზრუნველყოს ყველა გამოძახება და დაახლოებით ბევრი გამოძახება გაქვთ ალბათ ასეთი და COVID ინფიცირებულის გადაყვანის შესაძლებლობაც თავისთავად. აი რამდენად გაქვთ ამისი რესურსი, თუნდაც ის სპეცეკიპირების მარაგი თუ გაქვთ?
საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი აბსოლუტურად მზად არის და სრულად უზრუნველყოფს მთელ საქართველოში სასწრაფო გადაუდებელი დახმარების სამსახურებს სრული ეკიპირების სრული ფორმით. ესე იგი ხდება ისა ძალიან ხშირად ხდება ამ ისა შევსება აი ამ ეკიპირების ფორმებით და აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველთვის საკმარისი მარაგი გვაქვს და უზრუნველყოფილი ვართ აი ამ ყველაფრით. აღარ ვლაპარაკობ იმაზე რომ იგივე ტრანსპორტის ეხლა მეტუმეტეს გვენიცით რომ დავამატებ ამას ისე რომ გვენიცით რომ ტრანსპორტით შეგვივის ხდება ნელა ტრანსპორტის შეცვლა ახლით და ფაქტიურად სერვის სრულყოფილად ვაწვით მოსახლეობას. აი რა იგულისხმება ხშირად ანუ დაახლოებით რა პერიოდულობით ივსება თქვენი მარაგი ამ მიმართულებით? იცით როგორ არის? ესე იგი ჩვენ ხო რომ მოგდის მარაგი, რომ მოგდის ხო ეს ეკიპირების ფორმა. ეხლა როგორც კი ცოტა უკვე წინდაწინ ხდება ჩვენი მოთხოვნის გაგზავნა ცენტრში და ცენტრი დაუყოვნებლი ისე რომ ჩვენ არ მივდივართ იქამდე არ ესე ან დაგვაკლდეს და ასე შემდეგ. ცენტრ როგორც კი ჩვენ მოვითხოვთ, რამდესაც მოვითხოვთ მარაგს, ცენტრი ყოველთვის მზად არის და იგივე იმ რაოდენობით გვიგზავნის და ისე რომ ფაქტიურად ჩვენ ყოველთვის უზრუნველყოფილი ვართ. დიახ. სამედიცინო პერსონალის ტესტირების საკითხს მინდა შევეხო, როგორც ვთქვით, ისინი შედიან რისკ ჯგუფებში და მათ გარკვეული პერიოდულობით უტარდება თხოლმე ტესტირება კორონავირუსზე. როგორც ნუ მოკლედ რისკ ჯგუფებში და რა ინტერესებით უტარდებათ მათ PCR ტესტირება ეს რომ გითხრათ. ფაქტიურად უკვე აი რა ის რაც კი ეს კორონავირუსმა რაც კი შემოგვიტია, იქიდან ხდება ორ კვირაში ერთხელ სრულად სამედიცინო პერსონალის ტესტირება. ნუ საბედნიეროდ ჯერჯერობით უარყოფითია ყოველთვის პასუხი. ისე რომ ამ ხრივ ისა ჩვენ მაინც სწორედ ვბრძანეთ რომ ჩვენ ვართ რისკის ჯგუფში და აქედან გამომდინარე აი ისა იცით როგორ არის აი სავალდებულოა რომ ყველა პერსონა ყველა გაიაროს ტესტირება სავალდებულოა ესე იგი აი იმაზე ორ კვირაში ერთხელ ხდება სრული ინტენსივობით და ჩვენ გვაქვს გარკვეული რიცხვები და დრო განსაზღვრული როცა უნდა ჩამოვიდნენ და ხდება მობილიზება მეტპერსონალის და ფაქტურად სულ ყველა გადის ამ ტესტირებას. კი ბატონო თემა დაახლოებით რამდენი თანამშრომელია და თანამშრომელია რომელსაც პირდაპირი კონტაქტი აქვს პაციენტებთან აი რამდენი ადამიანი მუშაობს ამ ეტაპზე ექიმი და ექიმებს გულისხმობ მხოლოდ კი ბატონო, თქვენთან მე ესე იგი გორსა და გორის რაიონის სამსახურება რვა ბრიგადა და პლუს ერთი რეფერალური სამსახური. იმ შემთხვევაში, ნუ ღმერთმა არკეს ბუნებრივია, მაგრამ არავინ არაფერსგან არ ვარ დაზღვეულები. იმ შემთხვევაში თუ რომელიმე თქვენს თანამშრომელს დაუდასტურდება COVID ინფექცია, რამდენად გაქვთ იმის რესურსი, რომ მართოთ ეს პროცესები, რამდენად ყავთ საკმარისი კადრი, ამიტომ გკითხეთ. ხო, ნუ კადრი საკმარისია და მაგრამ იცით რა არის? უკვე ისე გათვისნო ძალიან არის გათვისნობიერებული ეს მეტპერსონალი იმ ინდენად რამდენადაც ამ ყველა ნებისმიერ იმას წესებს იცავენ ძალიან კარგად. ეს არის ნიღბის სტარება, ეს არის ფარის სტარება, ეს არის ხელთათმანები და ასე შემდეგ. ისე რომ მაქსიმალური სიფრთხილეს ვიჩეთ, მაგრამ ნუ დაზღვეული არავინ არ არის, მაგრამ თუ კი იქნება ესეთი შემთხვევა, სხვა შორის უკვე ცენტრს აქვს ამის რესურსი და მე ვამბობ საგანგებო სიტუაციების გადაუდებელი დახმარების ცენტრის აქვს მაგის რესურსი და წინდაწინ უკვე არის ვიცით რამოდენიმე ის გამოყოფილი ეკიპაჟი იმის რომ მერე ჩანაცვლდეს თუ კი ეს შემთხვევა მოხდება. აი ბატონო თემურ, ჩვენ ჟურნალისტებს ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც გავდივართ გადაღებებზე, როდესაც ამზადებთ კორონავირუსთან დაკავშირებულ საკითხებზე რეპორტაჟებს და საზოგადოების რეაქცია ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე საკმაოდ უარყოფითი ამ საკითხის მიმართ. ისინი ამბობენ, რომ კორონავირუსი არ არსებობს, ისინი ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მათ მიუყვანთ ერთ გვამს ბოდიში ამ სიტყვაზე, მაშინ შემთხვევაში ისინი დაიჯერებენ, რომ ეს COVID ინფექცია ნამდვილად არის.
საინტერესოა ალბათ როგორ ხდებიან თქვენ წარმომადგენლებს გამოძახებებზე როგორია საზოგადოების დამოკიდებულება ამ COVID-19-ის მიმართ? სხვათაშორის კითხვით რომ თავიდან რომ ეს თებერვლის თვიდან როცა დაიწყო ეს კორონავირუსთან დაკავშირებული ეს ყველაფერი ცოტა ისეთი ეჭვის თვალით იყურებდნენ მართლა და ეჭვის თვალით ამბობდა და აი ამ ზუსტად ეჭვმა და აი ამ არ გაფრთხილება აი სადამდე მიგვიყვანა და ჩვენ ახლა ვხედავთ როგორ უკვე იზალა მართლა COVID-19-მა და აა მაგრამ ეხლა უკვე თუ აქამდე ეჭვით იყვნენ ეჭვის თვალებს გიყურებდნენ ეხლა აღარ ეხლა უკვე მართლა დაიჯერეს რომ მართლა არსებობს და ფაქტიურად ეხლა ჩვენ ხარბად ციფრიც უკვე ვიცით ხო როგორ ესეთი ციფრი არის ის აყოფილი და ეს ადამიანი ავიდა უკვე რაღაც 400-მდე და 400 რა თქმა უნდა ისე რომ ეს თავიდან იყო ეს მაგრამ ეხლა ცოტა შედერდა და ასევე იყო კონფრონტაციებშიც კი შედიოდნენ ჩვენი ექიმები და მედპერსონალი აი ამ ავადმყოფებთან რომ ეს გადაყვანა არაფრით არ უნდათ. არ უნდათ ჰოსპიტალიზაცია. იმიტომ რომ ეს ამბობდნენ რომ ეხლა იცით რა არის? ადგილზე დიფერენცირება ძალიან ძნელია. ეხლა ოდესაც ჩემი ეკიპაჟი მიდის გამოძახებაზე. იქ ეხლა მართალია შეიძლება სიცხე კონდეს, მაგრამ ეს ამას არ არის. ეს არ არის აუცილებელი და ის არ არის რომ დაუშვათ აუცილებელი რომ იმას აქვს COVID-19. მაგრამ აი დიფერენცირება არის ძალიან ძნელი. აქედან გამომდინარე, აი ადრე მაგიტომ იყო, იცით აი ეს უთერთობა ცოტა ძნელი და ვერ იყო დაალაგებული იმდენად რომ აი მე იგივე სხვა დაავადება მაგას და ასე შემდეგ, მაგრამ ეხლა უკვე ძალიან გაფრთხილობს უკვე ხალხი. უკვე ფრთხილობს და ისე რომ უთერთობა დაალაგდა, ასე რომ ვთქვა. კი ბატონო. ბატონო თემო, აქვე მინდა შევეხოთ მუნიციპალიტეტების სოფლის ასე ვთქვა ამბულატორიების საკითხს. ისინი რამდენად არიან მომზადებულები იმისთვის რომ შეხვდნენ აი ამ გამოწვევას რომელიც წინაშე ძგავართ დღეს ჩვენ მოგდა თუ არა აი თუნდაც სასწრაფო დახმარების ექიმების გადამზადება ან თავად იმ ადამიანების გადამზადება რომლებიც მუშაობენ სოფლებში და აი მათთან ამხრივ რა მდგომარეობა აქვთ თუ არა საკმარისი მარაგი სპეცეკიპირების ალბათ თქვენ იცით რომ იანვრის თვიდან, უბრალოდ გასული წლის ოქტომბრიდან მოხდა სოფლის ამბულატორიების შერწყმა აი ამ საგანგებო სიტუაციების კოორდინაციის გადაუდებელი დახმარების ცენტრთან. აქედან გამომდინარე, ესე იგი ის აი წერან თქვენ ბძანეთ, ჩვენ ამ ეკიპირების ფორმებით ვართ მზად თუ არა და ეს დროულად ხდება მოწოდება თუ არა. აი ანალოგიურად ეხლა ეკიპირების ფორმა სოფლის ეკიპს არ ჭირდება. იმიტომ რომ იმასთან ავატყობი რომ წნივიდეს დაუშვათ ან ცუ ტემპერატურა არის, აუცილებლად 112-დან გადაამისამართებს და უკვე ჩვენ ვერ ვთობით, ჩავერთობთ ხოლმე მაგ დროს. და დანარჩენი ანუ სოფლის ეკიპები ტემპერატურით პაციენტებს არიღებენ. არა, როგორ არიღებენ, მაგრამ მე ხდება გადაამისამართება და თუ კი რაღაც არის პირველ რიგში ეს ხდება ეპიდემიოლოგებთან და ჩვენთან გადაამისამართება. მაგრამ რატო თქვი რომ ეს რო შეერწყამეთ კი ჩვენ ცენტრს საგანგებო სიტუაციების გადაუდებელი და გადაუდებელი დახმარების ცენტრ რომ შეერწყა აი ეხლა სპეციალისტად სოფლის ეკიმებისათვის ცალკე მოდის ეს არის ნიღაბი თუ ეს არის ხელთათმანი თუ და გარკვეული რაღაცა ის საშუალებები თუნდაც ხელდასაბამი და ასე ხელის დასამუშავებელი და ასე შემდეგ ისე რომ მაგათთვის ცალკე მოდის ისე რომ ისინი არიან უზრუნველყოფილი ანალოგიურად ისე როგორც ჩვენ ცენტრის მიერ. კი ბატონო, გასაგებია, აქვე მინდა კითხოთ ის რეკომენდაციები, რომლის დაცვაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ნუ თქვენ კიდევ ერთხელ მინდა რომ ისეთ საზოგადოებას აი ეს რეკომენდაციები რომელიც თავიდან აგვარიდებს COVID-19-ის გავრცელებას ჩვენს მუნიციპალიტეტში და არა მარტო მუნიციპალიტეტში, საქართველოსში. ну ეხლა ყველა ეპიდემიოლოგი ამას ამბობს და მეც იგივეს გავიმეორებ ეხლა ახალს ვერაფერს ვერ დავამატებ ეს არის პირბადე ეს არის ხელთათმანი ეს არის ხშირი ხელის ბანა აი ეს არის დავარ და აუცილებლად ნუკცხვენია ნუ შეგვცხება რომ გავიკეთოთ ნიღაბი და ნიღბით ვიაროთ მით უმეტეს მე ვამბობ დახურულ სივრცეში
Yeah. Batam se akumija chagek itkhot rom ise soplis ambulatoriebtan dakashirebit soplis ambulatoriebtan dakashirebis ra khteba ik gaizarda mimartvianoba mokhalakhebis sezonuri virusebits aris ekhla da nu mgonia ro ragatsa qvelas visats chuebuli virusi chekhdeba midis ekiptan imetoro gonia ro shesazloa es ipos ara tu davshot cholobrivi enterovirusi pirobitat aramed covid-19 kho zanya khshiria kho mes gavsitibis მოსაზრებებს საზოგადოებაში და მიმართვიანობა გაზრდილია თუ არა სასოფლის ისა მიმართვიანობა აუცილებლად იქაც არის გაზრდილი მაგრამ მოსახლეობა იცით როგორ არის ეხლა თვითონ როდესაც თვითონ ეპიდემიოლოგები ამ რეკომენდაციას აძლევენ ისინი ეუბნებიან რომ აცილებს სიცხის შემთხვევაში დაუკავშირდით 112 აქედან გამომდინარე სოფლის ექიმებს როგორ არ აქვს ძალიან დიდი ბევრი საქმე აქვს და ძალიან დიდი საქმესაც აკეთებენ მაგრამ ძირითადად 112-ს უკავშირდებიან და ძირითადად სიცხის დროს ჩვენ ვერთვებით ისე რომ სოფლის ექიმთან განა არ მიდიან მაგრამ უფრო რომ გავხედოთ პროცენტულად და ისედაც რეკომენდაციას აძლევენ რომ დაუკავშირდით 112-ს ან უბნის ექიმს. თუმცა 112 ხო ისე ოჯახის ექიმთან უნდა გადაამისამართოს, ნუ თუ არის ამ შემთხვევაში აბა რა ხდება? 112 უბნის ექიმთან. იცით რა არის? 112 უბნის ექიმთან და აი 112-ა შეიძლება ეპიდემიოლოგთან გადაამისამართოს და მე ეპიდემიოლოგები რო საერთვებიან, ისე იმათ მიერ ხდება, მე უბნის ექიმს მიაკითხონ თუ არა. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში კიდევ მეორებ მაინც ჩვენ ვერთობით და ჩვენ ვაკეთებ ძირითადად გამოძახებებზე ზირთად მაინც ჩვენ გავდივართ, მაინც ჩვენ ვიძახებენ და მაინც ჩვენი ხდება დიფერენცირებას და გადაყვანას და ყველაფერი. ამით არ ვაკნინებ სოფლის ექიმის შრომას და პირიქით ზენდით საქმეს აკეთებენ ისე რომ დიდი მადლობა ბატონო თეიმურა ზიმისთვის რომ მიყავით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე კი ჩვენს მაყურებელს შევახცენებ რომ ჩვენ საუბრობდით სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფების მუშაობასთან დაკავშირებით კორონავირუსის პანდემიის პირობებში და ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში ნახავთ და შემოგვიერთდება ლაშა შალამბერიძე ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო შტაბის ხელმძღვანელი რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ყველა იმ მნიშვნელოვან საკითხზე რომელიც საინტერესებთ ფერმერებს ვაშლის რეალიზაციასთან დაკავშირებით. იქამდე კი ვნახოთ მაკა კოჭლამაზაშვილისა და მამუკა მერებაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. კეთინო ქარელიშვილმა ვაშლის კრეფის სეზონი ამბახში გოლდენის ჯიშით გახსნა. ამბობს, რომ მოგვიანებით კეხურა ვაშლი დატკბება და მომდევნო ორი თვის განმავლობაში მოსავლის დაბინავებასა და ჩაბარებაზე უნდა იზრუნოს. მას შემდეგ, რაც კორონავირუსის პანდემიის გამო ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად, ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში არასტანდარტული ვაშლის ჩაბარების ფასის სუბსიდირება სახელმწიფომ საკუთარ თავზე აიღო, ქარელიშვილების ოჯახი თვლის, რომ ფერმერებს შრომა მეტნაკლებად დაუფასდათ. ვაშლის მოვლა ძალიან ძვირია. ძვირი ჯდება, იმდენს ვერც ვიღებთ, რაც ჯდება. რამდენჯერ შეწამლეა ბაღი. და მაინც ჭიანი ურევია ისევ. მეწვალებით, რა ვიცი, მაინც არა უშავს ეხლა მაგ 21-ს. ორი ლარი რო იყოს ეხლა იაში კი უფრო ცუდი იქნებოდა. ამდენი ნაკარია. წინა წლებთანა მოსავალიც არ იყო და გინდა 70-ი ყოფილიყო, მაინც არ გამოვიდო დააფეი და ეხლა კიდე არის მოსავალი და ჩაბარებაც არა უშავრა. კარგი არის. მოსავალიცეთი მაინც არა უშავა. არასტანდარტული ვაშლის ფასი სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირება მომგებიანი აღმოჩნდა საწარმოებისთვისაც. რადგან ფერმერებისათვის წინა წლებთან შედარებით მაღალი ფასის გადახდა უწევთ, ვაშლის ჩაბარების მსურველი გაცილებით მეტია. კომპანია გულას დირექტორი ვანო გოგლიძე ამბობს, რომ სუბსიდირების ფარგლებში უკვე ერთი თვეა საწარმო შეუფერხებლად იბარებს მოსავალს გლეხებისაგან და საერთო ჯამში 6000 ტონაზე მეტი ვაშლის გადამუშავება მოხდა. დაახლოებით გადამუშავებულია 13000 ტონა ვაშლი. ამხრიდან ჩვენ კომპანიას გადამუშავებული აქვს 6000-6500 ტონა ვაშლი. პროცესი მიდის ნორმალურ რეჟიმში. არ არის დიდი რიგები, ეთყობა რომ შემოდის ვაშლი და გადის ესევე გადამუშავებაზე. მოსახლეობაც კმაყოფილია, თავის დროზე იღებენ თანხას პირდაპირ. 22-ით ის ფასია, რაც მისცა გლეხებს საშუალება, რომ აქტიურად მოაგროვონეს ვაშლი და ჩამოიტანონ. ამიტომ წარმოებაც მუშაობს და აძლევს აქ დიდი პრობლემები ჩაბარებაზე, ასთანხის აღებაზე.
იმისათვის რომ სახელმწიფოს მხრიდან ვაშლის გადამამუშავებელი საწარმოებისათვის ნედლეული სპასის სუბსიდირების პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს, გორში უკვე ერთი თვეა შექმნილია სპეციალური საკოორდინაციო შტაბი. ჩვენთან საუბარში შტაბის წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ ამ დროისათვის საერთო ჯამში პროგრამის ფარგლებში 13000 ტონამდე ნედლეულია ჩაბარებული. Штабის ფუნქციონირება და პროგრამა ჩაითო სექტემბრის დასაწყისში. სექტემბრის დასაწყისიდან გაიხსნა საწარმოები, რომლებმაც შეუფერხებლად დღევანდელ დღემდე მიიღეს 130000 კილომდე ვაშლი. დღევანდელ დღე შტაბი ფუნქციონირებს თავის თანამშრომლებით, რომ პრობლემა არ შეექმნას საწარმოების ფუნქციონირებისთვის. საწარმოში მიღებული ვაშლი და თანამდები დოკუმენტაცია მუშავდება შტაბში, შემდგომ ეგზავნება სოფლის მეურნეობის სააგენტოს, რის საფუძველზეც საწარმოებს ერიცხება სუბსიდია. არასტანდარტული ვაშლის სუბსიდირების პროგრამის თანახმად სახელმწიფო კომპანიებს 1 დეკემბრამდე 10000 საუნაზღაურებს 1 კილოგრამ ნედლეულზე იმ შემთხვევაში, თუ ისინი ფერმერებისაგან მოსავალს მინიმუმ 22 თეთრად ჩაიბარებენ. Да, ახლა გადავდივართ ჩვენს შემდეგ სტუმართან, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ვაშლის რეალიზაციასთან დაკავშირებით. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარია ლაშა შალამბერიძე, ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელი და გადავდივართ სწორედ ახლა მასთან. საღამოშვიდობის ბატონო ლაშა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. საღამოშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით გასვლას. ბატონო ლაშა, თავდაპირველად მინდა გკითხოთ თქვენი შტაბის შესახებ. რატომ გახდა აღნიშნული შექმნის საჭიროება, რატომ დადგა უფრო სწორად და რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო შტაბი? სიამოვნებით, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ამ პანდემიის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ფერმერებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ თავიანთი მოსავლის აღების დროს არ ქონოდათ პრობლემათა, ესე ვთქვათ, რეალიზაციასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოში ძალიან დიდი მოსავალია ვაშლის და მეტ-ნაკლებად ამ პანდემიის პერიოდში საჭიროებდა ფერმერების გვერდში ლომა. რის შემდეგაც სახელმწიფო მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაესუბსიდირებინა 10 თეთრით 1 კილოგრამზე ვაშლის, არასტანდარტ ვაშლის 1 კილოგრამზე 10 თეთრით. მე მარტივად რომ ვითხრათ, ეს არის საწარმო, რომელიც იმბარებს არასტანდარტ ვაშლს და ჭირდება გადამუშავებისთვის. თუ ის გადაუხდეს ფერმერს 22 თეთრს, ჩვენ 52 თეთრიდან 10 თეთრს. აბის მუშაობის შესახებ რომ გითხრათ, ანუ როდის შეიქმნა ეს შტაბი, რამდენი ხანია რაც ფუნქციონირებს და აი როგორ არის გადანაწილებული, რას აკეთებთ? ამ ეტაპზე ამაზე ვისაუბროთ. შეამოვნებით, მარტვის ცენტრი, ესე ვთქვათ, შტაბი შეიქმნა 7 სექტემბერს, როდესაც დაიწყო ვაშლის ჩაბარება. ჩვენი წარმომადგენლები, კათოსებულები არიან საწარმოებში და მინდა გითხრათ, რომ ამ ეტაპისთვის 13 საწარმოა ჩართული ამ პროექტში, 9-ში და ქალში დანარჩენი კახეთში. მნიშვნელოვანია, რომ ამ შტაბში, ამ საწარმოებში წარმოადგენლები არიან ჩვენი თანამშრომლები, ექსტენსიის თანამშრომლები, რომლის საწარმოს წარმოადგენელთან ერთად ადგილზე მიიპარებენ ვაშლს. ჩვენი ძირითადი ფუნქციაა, რომ მაქსიმალურად მოხდეს ყველა ფერმერის უზრუნველყოფა, რიგების კონტროლი და მაქსიმალურად მიიღოს ფერმერებმა ეს სუბსიდირებული თანხა, რომელიც საწარმო გადაუხდეს და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კოორდინაციას უკეთებ ფერმერსა და საწარმოებს შორის. ფაქტურად ვაკონტროლებთ ყველა ვაშლის შემოტანას საწარმოებში და ასევე ვაკონტროლებთ, რომ საწარმომ დროულად გადაუხადოს 22 თეთრი, მინიმუმ 22 თეთრი ფერმერებს, ჩვენ ფერმერებს. კი ბატონო, რამდენი თანამშრომელი არის დაასაქმებული უშუალოდ ამ მიმართულებაზე, რამდენი ადამიანი არის სამშტაბში და საიდან არიან ჩართულები ძირითადად ისინი? სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები არიან? კი, ესენი არიან გარკვეულწილად სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონალური დეპარტამენტის თანამშრომლები, რომელიც თქვენი ცით, რომ სამინისტროს და ასევე დას ამ რეგიონთან, ასე ვთქვათ, რეგიონთან ურთიერთობის დეპარტამენტს ჰყავს ყველა მუნიციპალიტეტში წარმომადგენელი და მნიშვნელოვანია, რომ სოფლის განვითარების სააგენტოში შედის ეს დეპარტამენტი და ფაქტურად ჩვენ მობილიზებას უკეთებს ამ თანამშრომლებს. 2-2 ადამიანი არის თითო საწარმოში, ერთი ზის პროგრამა უზრუნველყოფაზე, მეორე კიდე სასწავლოზე, სადაც ფერმერთან ერთად, საწარმოს წარმომადგენელთან ერთად აკონტროლებენ, ასე ვთქვათ, წონას და თანხის გაცემას.
კი ბატონო, როგორც ვიცით, წელს ვაშლის მოსავალი დიდია და ამისთვის ბუნებრივია საჭიროა რომ ის დასაბინავებელი არ დარჩეს. როგორ ხდება დღესდღეობით არასტანდარტული ვაშლის რეალიზაცია და რა არის 1 კილოგრამის ფასი, რომელსაც საწარმოიხდის? აი, ნახეთ, რომელსაც საწარმოიხდის, უშუალოდ ამაზე მოიცავს. ჯერ პირველში მინდა გავბატო არასტანდარტული ვაშლი, ეს არის ნახლარი ვაშლი, რომელიც არ არიდება, ესე ვთქვა, ნახლებზე და არ იყიდება სასურსათო სახით. მნიშვნელოვანია რომ გავგინდა იქიდან რომ საკმაოდ დიდი არის მოსავალი და მე მინდა ცალსახად აღვნიშნო საერთოდ სტანდარტული ვაშლის ექსპორტი წელს გაზრდილია 400%-ით და ეს ძალიან მახარებს მეც და არამარტო ფერმერებსაც. ძალიან მარტივი პროცედურებია, როდესაც ფერმერი საუბარი. ხატმო? საქართველოსია საუბარი, ხო? კი, 400%-ით გაზრდილია ექსპორტი ვაშლის, სასურსათო ვაშლის ექსპორტი. დაუბრუნდები არასტანდარტულ ვაშლს, ეს არასტანდარტული ვაშლი, მაგალითად ფერმერი მოვა საწარმოში, მოიტანა 10 კილოგრამი არასტანდარტული ვაშლი, აიწონება, 10 გამოდება 21-ზე და ამდენს აულაზღაურებს საწარმო. ის შემდეგაც საწარმო წარმოადგენს საბუთებს ამ გადახდებით ახლს და ჩვენ უნაზღაურებთ თითო კილოგრამზე 10 თეთრს. კი ბატონო, უშუალოდში და ქართლში ხომ არ გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რამდენად არის გაზრდილი ვაშლის, ასე ვთქვათ, მოსავალი? ძალიან ცუდი ხარ ის ტექნიკურად არის ბოდიშით ბატონო ლაშა, ტექნიკურად არის რაღაც ხარო დაშკარ, ძალიან ცუდად ჩანს თქვენი გამოსახულება ეკრანზე. განვაგრძოთ საუბარი. მე შემიძლია გითხრათ, რომ დღესდღეობით გადამუშავებულია და საწარმოების მიერ მიღებულია 13000 ტონაზე მეტი, ესე ვთქვათ, არასტანდარტული ვაშლი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირდაპირ ციფრებზე რომ ვთქვათ, თუ რამდენი თანხა შევიდა ჩვენ ფერმერებთან, ეს არის დაახლოებით 3 მილიონ ლარზე მეტი ამ ეტაპისთვის. ძირითადი მოსავლენობას ჩვენ ველოდებით 40000 ტონას არასტანდარტული ვაშლის, ბუნებრივია გაგრძელდება სადამ საჭიროა, ნუ დეგებრამდე მინიმუმ გაგრძელდება, რომ ყველა ფერმერმა შეძლოს და ჩააბაროს არასტანდარტული ვაშლის საწარმოებში. დღესდღეობით შინაკალში ჩართულია, როგორც გითხარით, 8 საწარმო, მაგრამ დაემატება ყველა საწარმოს, ვინც გაივლის რეგულაციებს, ეგოწოდებულ რეგულაციებს და დაკმაყოფილებს თარობის განკარგულებას, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროცესში. დიახ. კი ბატონო, გასაგებია. წინა წლის მოსავალსაც შეეხება დაახლოებით რამდენით არის გაზრდილი ჩვენს რეგიონში, ეს შეიძლება გითხრათ, უბრალოდ ვერ გავიგე. იცით რა არის, საერთოდ მარტოში და რეგიონში მთლიანად სოფლიოში გაზრდილია ბაშას. და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დაგვეჭირა ფასი და ასევე დახმარებოდით ფერმერებს ამ პანდემიის დროს, მნიშვნელოვანი იყო სახელმწიფოს გადაწყვეტილება, რომ დახმარებოდა ფერმერებს, რათა მიიღოთ მათთვის მისაღებ თანხაში არასტანდარტული ვაშლის ფასი და 22 თეთრი ამ შემთხვევაში არის ნორმალური ფასი, კარგი ფასი, რომელიც გამოფილია როგორც ფერმერი და რა თქმა უნდა გამოფილია საწარმოები, იმიტომ რომ ჩვენ მათ 10-ს უსუბსიდირებთ. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საწარმოები ამას ამუშავებენ როგორც კონცენტრატს ვაშლის და შემდეგ ეს კონცენტრატი გადის ექსპორტში. ექსპორტზე უკვე სხვადასხვა ქვეყანაში. წეღა თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ სახელმწიფო სუბსიდირების სახით, ნუ ეხმარება 10 თეთრით, ასე რომ ვთქვათ, ამაზე მინდა ვისაუბროთ, როგორ ნაწილდება ეს თანხა, ვინ იღებს სახელმწიფოს მიერ გაცემულ დახმარებას და ეს როგორ აისახება იმ ოჯახებზე, რომლებიც არასტანდარტულ ვაშლს აპარებენ სოფლებში, დავუშვათ კერძო პირებს. ჩვენ ვიცით მუნიციპალიტეტის სოფლებიდან, რომ ერთი ტომარა მეორადი ვაშლის ღირებულება 4 ლარი და 50 თეთრი ღირს. 4 ლარი და 50 თეთრი არის ჩაბარების ფასი ჩვენ საწარმოში, მედისმიერ საწარმოში, რომელიც რეგისტრირდება, უნდა გადაუხადოს 22 თეთრი ფერმერს. ეს არის მოთხოვნა, მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს ფერმერს საწარმომ. თუ ფერმერი გადაუხდის 22 თეთრს, ამ 22 თეთრიდან ჩვენ საწარმოს უსუბსიდირებთ 10 თეთრს. ანუ
ფაქტურად საწარმო იხდის 12-ს თავაშჯილიდან და სახელმწიფო ეხმარება, რომ ფერმერისთვის მისაღებ ფასში 22-ში მიიღოს უშუალოდ სუბსიდია. მინდა აღვნიშნო, რომ ამ შიდა ქართლში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს ვაშლის ჩაგორება. ძალიან მოხალული ვარ, რომ პრობლემის გარეშე მიმდინარეობს ვაშლის ჩაგორება ყველა საწარმოში. ჩვენ ჰქონდა აქტიური კომუნიკაცია ფერმერებთან, თუ როგორ მოხდებოდა რიგების დაცვა და მინდა აღვნიშნო, რომ შეფერხების გარეშე ყველა საწარმოში, როგორც ჩართულია შიდა ქართლში, აქტიურად აგრძელებს ვაშლის მიღებას. და ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ფერმერიც კმაყოფილია და საწარმოებიც გამომდინარე იქიდან, რომ მოთხოვნა ვაშლზე იზრდება საწარმოების მხრიდან. რამდენი საწარმო შეუძლია მიიღოს ეს მარაგი, ასე რომ ვთქვათ, ვაშლის? ოდიში თუკაცრად? რამ ჩააბარონ ვაშლი? ნებისმიერი საწარმო, რომელსაც შეუძლია გადაამუშავოს ხილი ამ შემთხვევაში ვაშლი, შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ პროგრამაში. ეხლა მუშაობს 9 საწარმო, მაგრამ დაემატება კიდევ ერთი, ანუ 10 საწარმო იქნება შიდა ქართლში. მოსწორეთ, არის ამჟამად. თუ ვინმეს კიდე მოუნდება და სულს გამოთქვას, რომ გადაამუშავოს არასტანდარტული ვაშლი, სახელმწიფო მზად არის დაუდგეს გოჩი და დაეხმაროს, ესე ვთქვა, რომ უზრუნველყოს ვაშლის მიღება. აი ამ 10 საწარმოს იხსნება თუ ანუ არ იყო ჩართული უბრალოდ ამ პროგრამაში და ახლა ერთვება? ეს საწარმოები, მე როგორც გავიგე თქვენი კითხვა, არის ძველი საწარმოები, არის ახალი საწარმოები. მე 10 საწარმოზე საუბარი, რომელიც შეძლებს მიიღოს ვაშლი. ანუ ამჟამად არის 9 და 10 მიიღებს, ასე გითხარით, ხო? დიახ, ნებისმიერ საწარმოს შეუძლია მიიღოს ვაშლი, რომელიც აკმაყოფილებს თავრობის განმეორებას. დიახ. კი ბატონო, გასაგებია, რამდენად აუდის, ასე რომ ვთქვათ, რამდენად დიდი არის აი ამ ვაშლის მარაგი? წეღა თქვით, რომ საკმაოდ დიდი მოსავალი არის წელთან შედარებით. რამდენად აუდის აი ეს, ასე ვთქვათ, საწარმოები ვაშლის მიღებას და ხომ არ არის რაიმე ტიპის შეფერხებები? არა, მინდა გითხრათ, რომ შეფერხების გარეშე მიმდინარეობს უკვე ერთი ვაშლის მიღება. არანაირი შეფერხება არ არის. რაც შეეხება ფერმერებისთვის, ანაზღაურება ხდება ადგილზე, რაც ფერმერებისთვის ძალიან კარგი არის. მე მაგალითად მივიტანე 100 კილო ვაშლი და იქვე ვიღებ ანაზღაურებას, რის შემდეგაც საწარმოს ამ გადახდილი 22 თეთრიდან მიიღებს სუბსიდიას. პრობლემის გარეშე მიმდინარეობს ვაშლის ჩაბარება. არანაირი შეფერხება არ არის. მინდა აღვნიშნო, რომ მე ვხდები ფერმერებსაც და საკმაოდ დიდი არის კმაყოფილება ფერმერებში, იმიტომ რომ მათთვის მისაღები არის ის 22 თეთრი 1 კილოგრამში არასტანდარტული ვაშლი და რა თქმა უნდა საწარმოებიც ესე ვთქვათ, კმაყოფილები არიან გამომდინარე იქიდან, რომ მათ უწევთ გადახდა მხოლოდ 12 თეთრის ამ არასტანდარტულ ვაშლში დანარჩენ სასუბსიდირებს სახელმწიფო, ანუ 10-ს. საინტერესო ალბათ, როგორ შეირჩა ის საწარმოები, რომლებიც 2020 წლის ვაშლის მოსავლის რეალიზაციის პროგრამაში არიან ჩართულები? კი ბატონო, ჩამოგითვალოთ. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ამ ეტაპისთვის, ესე იგი, ჩართული არის ბიოჯუსი, ჩართული არის ნატურალ 7, ჩართული არის გსკ კულა, ჩართული არის ჯეოკონცენტრატი, ჩართული არის ანტონი და კომპანია, ჩართული არის ბიოფიჯი, ჩართული არის შიოპის სპოლარი. ეს არის ჩამონათვალი, რომელიც ფუნქციონირებს შიდა ქართლში. აქ კახეთშიც არის საწარმოები, ნუ ეს ალბათ შიდა ქართლისთვის არ იქნება ეხლა ინფორმატორული, აქედან გამომდინარე, შემიძლია გითხრათ, რომ ამ საწარმოებში შეუძლიათ ნებისმიერ ფერმერს მიიტანოს არასტანდარტული ვაშლი და ის გამაინტერესებს. აი ეს საწარმოები, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ, რის მიხედვით შეირჩნენ და თუ არის კიდევ საწარმო შიდა ქართლის მასშტაბით, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ჩართული ამ პროგრამაში? შერჩევით სახელმწიფო მასში არჩია. ეს არის საწარმოები, რომელიც ისტორიულად იმბარებდნენ, ანუ სტანდარტული მცველების გადამამუშავებელი საწარმოები. ჩვენ სახელმწიფო მასში ვარჩიეთ. აქ არის სახელმწიფოს მხრიდან მოთხოვნა, სამი ძირითადი მოთხოვნა, რომ უნდა იყოს სასწორი, რომ უნდა იყოს კამერები და რომ უნდა იყოს ესე ვთქვათ შიპსი დარეგისტრირებული.
კომპანია ნებისმიერი წვერების გადამამუშავებელი. კომპანიას შეუძლია მოვიდეს სახელმწიფოსთან გაფორმდება კონტრაქტი, თუ საკმაყოფილებს თავების დაკავებას და მას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. არანაირი, ესე ვთქვათ, შეზღუდვა არ არის, სხვა შეზღუდვა არ არის საწარმოებისთვის. მთავარი არის აკმაყოფილებდეს თავების დაკავებას იმ სტანდარტებს, რაც თავობა ითხოვს, რაც ჩამოთვალეს სასწორი კამერები და სხვა დარჩა. თქვენ დასაწყისში გვითხარით დაახლოებით რამდენი ტონა გადაამუშავეს უკვე ამ საწარმოებმა ვაშლი, თუმცა ტექნიკური ხარვის გამო კარგად ვერ გავიგე, თუ შეიძლება რომ გაგვიმეოროთ რამდენი ტონა ვაშლი დამუშავება მოხდა ამ საწარმოების მიერ? 13000 ტონა მეტი არის უკვე გადაამუშავებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თითქმის უკვე საპროგნოზო მოსავლის ნახევარს უახლოვდებით და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნახევარი ყველანაირი შეფერხების გარაშე ჩატარდა. ვაშლის მიღება, არანაირი შეფერხება ყოფილა არც საწარმოების მხრიდან, არც შტაბის მხრიდან, ყველა ფერმერი ყოფილა და თქვენიცით, რომ ზუსტად ეს არის სახელმწიფოს გადაწყვეტება, რომ მაქსიმალური რაოდენობის დოლარი მიიღოს ფერმერებმა ამ პროცესით. თანხა შეიძლება რომ ესე ვთქვათ ლაშში მიიღონ ის თანხა, რაც მათ ესე ვთქვათ შრომად ღირს. აი ბატონო ლაშა, თქვენ ამბობთ რომ ყველა ფერმერი არის კმაყოფილი, შესაძლოა უმრავლესობა ასია, თუმცა მაინც რჩებიან ასე ვთქვათ ადამიანები, რომლებიც აი ამ ფასით კმაყოფილები დიდად არ არიან. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? კიდევ ხომ არ იგეგმება სუბსიდირების თანხის გაზრდა? და ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ოჯახები აი როგორც წაგა გითხარით არიან, რომლებიც ამბობენ რომ ეს თანხები არის ცოტა და შესაძლებელი იყო უფრო ბევრი წყופיლიყო და ასევე მინდა გითხოთ, ხომ არ არის იმის საშიშროება და უშუალოდ რომ საწარმოებმა ეს თანხა შეამცირონ? პირველი, საწარმოები ვერ შეამცირებენ ამ 25-ს, იმიტომ რომ სახელმწიფოს მოთხოვნა. თუ საწარმოს უნდა სუბსიდია, მან მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს საწარმო ფერმერს. საუბარი არის აი 12 თეთრზე, რომელიც რომელსაც იხდის ასე ვთქვათ საწარმო. მინიმუმ 22 თეთრი უნდა გადაუხადოს ფერმერს, რის შემდეგაც ის მიიღებს სუბსიდია. 21 თეთრი რო გადაუხადოს ფერმერს, ის სუბსიდიას ვეღარ მიიღებს. გამომდინარე აქედან საწარმოს ინტერესშიც არის რომ გადაეხადოს 22 თეთრიას. პირველი საკითხი. მეორე საკითხი, რაც შეეხება 22 თეთრს, აბსოლუტურად მთლიანი უმრავლესობაში და ქართლის მოსახლეობის თანხათა დანიშნავს, რომ არასტანდარტული ვაშლისთვის ეს არის საკმაოდ კარგი თანხა 22 თეთრი იმ ვაშლისთვის, რომელიც დაღზე არ იდება, ანუ ნახარ ვაშლისზე. და სიმართლე გითხრათ, მე თქვენ პირველად დავიდეთ, რომ არსებობენ უკმაყოფილო ადამიანები, იმიტომ რომ მე თითქმის ყველა სოფელში შემოვიარე, შეხვედრები მქონდა ათეულობით ფერმერთან, მე მასშტაბის წარმოებით არის დაკავებული და უნდა ცალსახად აღვნიშნო, რომ ეს 22 თეთრი საკმაოდ ისარებია ჩვენი ფერმერებისათვის შიდა ქართლში, ვინც ვაშლით არის და ვაშლის ესე ვთქვათ წარმოებით არის დაკავებული. გასაგებია. რამდენად ექნებათ ფერმერებს ვაშლის ჩაბარების შესაძლებლობა? როგორ? აი რამდენად ექნებათ ფერმერებს ვაშლის ჩაბარების საშუალება? დეკემბრამდე ექნებათ ვაშლის ჩაბარების შესაძლებლობა. ამ ეტაპისთვის არის დეკემბრამდე თარიღი, მაგრამ თუ საჭიროება მოხდება რომ დეკემბრის შემდეგ გაგრძელდეს, ამაზეც იმჯერებს თავრობა და მიიღებს შესაძლებლობის გადაწყვეტას. მაქსიმალურად ვეცადოთ თავრობამ, რომ ხელი შეუწყოთ ჩვენ ფერმერებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მიყავით დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ საუბრობთ ლაშა შალამბერიძესთან, ვაშლის რეალიზაციის საკოორდინაციო საბჭოს ხელმძღვანელთან ერთად, ვაშლის რეალიზაციასთან დაკავშირებით და საკმაოდ ბევრი საინტერესო დეტალი გავიგეთ. მისგან დიდი მადლობა თქვენ, რომ გვიყურებდით და არ დაგავიწყდეთ, რომ აუცილებლად ყოველ პარასკევს საღამოს ეთერში გვიყურებთ თქვენ და საინტერესო თემები გამომგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე და რა თქმა უნდა ჩვენ ყველა კითხვაზე გაგცემთ პასუხს კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. მადლობა, რომ გვიყურეთ ნახვამდის.